იცოდით, რომ საქართველოში ყოველი დამსაქმებელი ვალდებულია აწარმოოს სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმა. სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმაში აისახება ინფორმაცია თითოეული დასაქმებულის ყოველი ნამუშევარი საათის შესახებ. მაგალითად, რამდენი საათი დაჰყო სამუშაოზე, იმუშავა თუ არა ზეგანაკვეთურად, ჰქონდა თუ არა შვებულება, ან დროებითი შრომის უუნარობის პერიოდი და ასე შემდეგ. სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმის წარმოება შესაძლებელია როგორც ელექტრონული, ასევე მატერიალური ფორმით. აღნიშნულ დოკუმენტში ინფორმაცია შეიტანება ერთჯერადად ყოველი თვის ბოლოს ან პერიოდულად მთელი თვის განმავლობაში. დამსაქმებელი ვალდებულია სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმა როგორც ყოველთვიური დოკუმენტი გააცნოს დასაქმებულს გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც სამუშაოს ორგანიზების სპეციფიკიდან გამომდინარე ეს შეუძლებელია. ამასთანავე იგი ვალდებულია სამუშაო დროის აღრიცხვის ყოველთვიური დოკუმენტი საბოლოო წერილობითი ან ელექტრონული ფორმით შევსებული და ხელმოწერილი შეინახოს 1 წლის განმავლობაში. დასაქმებული უფლებამოსილია დამსაქმებელს მოსთხოვოს მის მიერ ნამუშევარი ყოველთვიური საათების აღრიცხვის დოკუმენტის გაცნობა. სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმის სწორად წარმოება იცავს ორივე მხარეს, დამსაქმებელსაც, რომ ჰქონდეს დადასტურება შესრულებული სამუშაოს ზუსტი ოდენობის შესახებ და დასაქმებულსაც, რომ მიიღოს სამართლიანი შრომის ანაზღაურება. სამუშაო დროის აღრიცხვის ფორმის კანონმდებლობით დადგენილი წესით წარმოება. უმნიშვნელოვანესია სამართლიანი, გამჭვირვალე და ღირსეული სამუშაო გარემოს შექმნისათვის.